Oge salvet ktkhot. Talkaut atglebi vinda. Kho, davitsqot komitetis khtoma, oge. Ai. Mogexsenebat rom პირველ რიგში წამინდა აპარასტხო დაგვიდასტუროს ქორომი გვაქვს წარმოდგენილია დღის წესრიგი. Მინდა გთხოვოთ ერთ მოგეხსენებათ რომ ერთ-ერთი საკითხი რომელიც არის ქალთა ეკონომიკური გაძლიერების სახელმწიფო კონცეფციის პროექტი ამ საკითხზე როგორც ეს საკითხი როგორც შემოგვიერთდება მოხსენებული კავტონინო შესაბამისად მერე მოისმინოთ და სხვა დანარჩენ დღის წესრიგის თანმიმდევრობით დავიწყოთ. ხდომა ვინ არის მომხრეო ამ დღის წესრიგით ვიხელმძღვანელოთ. დიდი მადლობა. მაშინ შესაბამისად წარმოდგენილი მეორე საკითხად არის, ანუ უკვე პირველ საკითხად ნავთობისა და გაზის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მესამე მოსმენით მე გახლავართ მომხსენებელი და წარმოგიდგენთ მესამე მოსმენით საკითხს. Მესამე მოსმენით წარმოგიდგენთ ნავთობისა და გაზის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე კანონის პროექტ საქართველოს პარლამენტის პლენარულ ცდომაზე მეორე მოსმენით განხილვისას კანონპროექტის მიმართ შენიშვნები არ გამოთქმულა, შესაბამისად კანონპროექტის ტექსტში ცვლილებები არ განხორციელებულა. Თუ რამე კითხვები გვაქვს რედაქციული ხასიათის, ხო, წარმოადგინოთ. Კითხვები არ გვაქვს. Gmadlo, didi madloba kidev ertkhel. Sakitkhi mesame mosmenit ganvkhilet. Rogorc tsegan aghrishnet dghis tsesrigit gatvalis mobzana kavatarnino shesabamisat minda baton gelastkhoro. Agrarul Comitetis Hthoma Kaxnat da shesabamisat chven khridan zadvart ro ousminot kalta ekonomikur gazlerebis sakhetsop konseptsias vashenik rats tken gaxsi komitetis hthomas. Mogesalmevit kolegebo, aparats minda tkho koromit ugaks. Ese igi dges vaqs gaertianebulis hthoma agrarul sakitsa komitets dargobliv ekonomikisa da ekonomikuri politikis komitettan. Საერთო საკითხი გვაქვს დღის ეს რიგით გათვალისწინებული ეს ერთი საკითხი გახლავთ. ესე იგი საქართველოს პარლამენტის წევრები ქალბატონ ნინო წილოსანის, რიმა ბერაძის, ანა ბუჩუკურის, ქეთევან დუმბაძის, ნინო იობაშვილის, ეკა სეფაშვილის, მიხეილ საჯელაძის, ანა ნაცლიშვილის, ყველა ჩამოთვლი მაშინ რომ ვინმე არეწინოს. Maia Bitadzis, Teona Akubardias, Baia Kvitsianis, Khatuna Samnidzis, Georgi Khelashvilis, Irakli Zarkuas, Georgi Tsagareshvilis, Levan Ioselianis, Irakli Mezurnishvilis, Tamar Korzaias, Levan Garoblishvilis, Irma Zavradashvilis, Beka Davitulianis, Levan Karumidis, Mikhail Qavelashvilis, Aleksandre Dalakishvilis, Ana Titlidis, Khatia Tilosanis, Maka Bochorishvilis, Rati Ionatamishvilis, David Matikashvilis, Maria Lashkhis da Irakli Berayas mier sakamdeblo iniciativis tsesi tarmodgenili khalta ekonomikuri gadzlierebis sakhmtsipo kontseptsiis damtkitsebis shesakheb sakartvelos parlamentis dadgenilebis proekti. Mokhsenebeli gakhlavt Kalbatoni Nino Tsilosani. Tkhovt Kalbatono Nino. Mozanit. Მოგესალმებით კოლეგებო, მადლობა ბატონო გელა, თავმჯდომარეს მადლობა, რომ დეტალურად ჩამოთვალა ყველა იმ ინიციატორის სახელი და გვარი და კონცეფციის წარდგენას დავიწყებ იმით, რომ კონცეფცია დაინიცირებული არის და მხარდაჭერილი არის მულტიპარტიულ ფორმატში, რაც გულისხმობს იმას, რომ ქალების ეკონომიკურ გაძლიერებაზე, ზოგადად ქალებისთვის უფლებრივი მდგომარეობის და მათი შესაძლებლობების გაუმჯობესების კუთხით გვაქვს კონსენსუსი, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მონაპოვარია ამ კონცეფციასთან დაკავშირებით. Ამავდროულად კონცეფციის შემუშავება მოხდა
ყველა ჩართული და დაინტერესებული მხარის, როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივი ორგანიზაციების წარმომადგენლების მხრიდან და ნამდვილად ეს აძლევს ამ კონცეფციას ერთ-ერთ დამატებით, ასე ვთქვათ, მნიშვნელობას. Ქალთა ეკონომიკური გაძლიერების კონცეფცია არის პირველი ამგვარი დოკუმენტი, სადაც გაერთიანებული არის საერთაშორისო სტანდარტებით და საქართველოს მოცემულობით გაანალიზებული ყველა ის მიმართულება, რომელიც შესაძლოა იყოს გამოწვევა ქალების ეკონომიკური გაძლიერების გზაზე და ამავდროულად არის შესაძლო ინტერვენციები მიმოხილული იმისთვის, რომ რეალურად საბოლოო შედეგებში მივიღოთ ქალების ეკონომიკური გაძლიერება. Მსოფლიო ბანკის კვლევით ამ კონცეფციის რაციონალურ მხარესაც ვისაუბრებ. მსოფლიო ბანკის კვლევით საქართველოში ქალების ისეთივე ეკონომიკური აქტივობა რო იყოს, როგორც არის კაცების, ანუ ეკონომიკაში ისევე რო იყვნენ ქალები ჩართულები, როგორც კაცები, საქართველოს მთლიანი პროდუქტი 11% გაიზრდებოდა და ეს არის ერთ-ერთი რაციონალური დადასტურება იმისა, თუ რატომ გვინდა და რატომ იქნება მნიშვნელოვანი ზოგადად ქალების ეკონომიკური გაძლიერება გარდა მათი უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებისა და გარდა იმ სამართლიანობის აღდგენისა, რომელიც საუკუნეების მანძილზე სხვადასხვა სტერეოტიპული დამოკიდებულებით, ასე ვთქვათ, ილახებოდა. Კონცეფცია მიმართულია ქალთა ეკონომიკური გაძლიერების გზით საქართველოში თანასწორობის უფლების გამტკიცებისკენ, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს ქვეყნის კეთილდღეობისა და ეკონომიკური დოვლათის გაზრდას. ამავდროულად კონცეფციის მნიშვნელობაზე საუბრობს ის ფაქტიც, რომ ის არის ევროკავშირის მხრიდან 12 რეკომენდაციის ფარგლებში საქართველოს მიმართ გაცემული 19 რეკომენდაციის ნაწილი, სადაც მკაფიოდ არის საუბარი ქალთა ეკონომიკური გაძლიერების მნიშვნელობაზე. Კონცეფციის, ასე ვთქვათ, ჩარჩო შექმნილი არის გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების 7 მამოძრავებელზე, რომელიც გულისხმობს ეკონომიკურ რესურსებზე თანაბარი წვდომას, გენდერულად მგრძნობიარე სამართლებრივი ჩარჩოს გაძლიერებას, საჯარო სექტორის შესყიდვების და დასაქმების პრაქტიკის გაუმჯობესებას, კერძო სექტორში დასაქმების პრაქტიკის გაუმჯობესებას, აუნაზღაურებელი და ზრუნვის შრომის აღიარება, შემცირება და განაწილება, ხილვადობის, კოლექტიური ხმის და წარმომადგენლობის გაძლიერება, წინააღმდეგობრივი სოციალურ ნორმებთან ბრძოლა. Ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, ეს არის კონცეფციის და ზოგადად ქალების ეკონომიკური გაძლიერების პოზიტიური გავლენა ბავშვთა უფლებრივ მდგომარეობაზე. Და ეს გავლენა პირდაპირ ითარგმნება იმაში, რომ კონცეფცია მოიცავს ასევე გოგოებისთვის შესაძლებლობების მიცემას განათლების ეტაპზე, მათთვის STEM მიმართულებებში, ტექნოლოგიებში ჩართვის შესაძლებლობას, რაც თავისთავად პირდაპირი პოზიტიური ეფექტია, ხოლო არაპირდაპირი ეფექტი ეს არის არაერთი კვლევა, რომელთაც ნათლად ჩანს, რომ ქალები თავის შემოსავლის დიდ ნაწილს ახმარენ ბავშვების განათლებას და მათ კეთილდღეობას, რაც ასე ვთქვათ არაპირდაპირ ასევე გულისხმობს, რომ ქალთა ეკონომიკური გაძლიერება პირდაპირ პოზიტიურად აისახება ბავშვების მდგომარეობაზე. Როგორც უკვე გითხარით, კონცეფციაში გაანალიზებული არის სხვადასხვა მიმართულება და შესაძლო ინტერვენციები, სხვადასხვა დარგობრივი მიმართულებით დაწყებული განათლებიდან ეკონომიკა, სოფლის მეურნეობა, უფლებრივი მდგომარეობა, ქალთა მიმართძალადობა, თითოეული საკითხი დეტალურად არის მიმოხილული და ასევე არის, ასე ვთქვათ, მოცემული ინტერვენციები, რომელიც, როგორც უკვე იცით, კონცეფცია არ წარმოადგენს კანონის ძალის მატარებელ დოკუმენტს, მაგრამ ის არის გარკვეული პოლიტიკური ხედვის დოკუმენტი, რომელზეც შემდეგ შესაძლოა დაეფუძნოს კონკრეტული ინიციატივები. Მე მინდა გთხოვოთ ამ კონცეფციის მხარდაჭერა, სწორედ ახლა მოდივარ განათლების კომიტეტიდან, სადაც იმ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელმა, რომელთა ხელმოწერაც აქ არ გვაქვს, ალბათ მიხვდებით, რომ ესენი არიან გირჩები, დიდი ხანი მეკამათა, რატომ უნდა გავაკეთოთ ხელოვნური ჩარევა ქალების თუნდაც ეკონომიკური გაძლიერებისთვის და მე კიდევ ერთხელ შევახსენე, რომ ადამიანი, რომელიც პარლამენტში არის და პარლამენტს წარმოადგენს და რომელიც ყოველდღიურად იღებს და ინიცირებს კანონებს, კანონი კი თავის მხრივ კონკრეტულ ხელოვნურ ჩარევას ან რაღაცის ხელოვნურად რეგულაციას გულისხმობს, თავისთავად არ უნდა სვამდეს ამ კითხვას და მაშინ, როდესაც ერთ დამატებით სტატისტიკას მოგიტანთ, ყველაზე მაღალი პროცენტულობა ქალების მონაწილეობისა, ეს არის ეკონომიკაში დაახლოებით 30%, მაშინ როდესაც სოფლის მეურნეობის პროგრამებში მონაწილეთა მხოლოდ 20% ახერხებს, რომ იყოს, ანუ ქალების იყვნენ ქალები და ასევე
შრომის უნარიანი ქალების მხოლოდ 40% არის დასაქმებული, დანარჩენი კი ჩრდილოვან ეკონომიკაში იქნება, ეს მიგრაციაში იქნება თუ ასე ვთქვათ საოჯახო საქმიანობაში ჩართული, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ პოზიტიური პოლიტიკის გატარებას იმისთვის, რომ მათ ხელი შეუწყოთ, რომ რეალიზება მოახდინონ საკუთარი შესაძლებლობების, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გვაძლევს იმის მოტივაციას, რომ ეს კონცეფცია გრძელვადიან ჭრილში სხვადასხვა დარგობრივი მიმართულებებით იყოს მიღებული და გქონდეს თქვენი მხარდაჭერა. დიდი მადლობა, მზადურ უპასუხო კითხვებს. დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო. მადლობთ ქალბატონო ნიკას, ქალბატონ ხათუნას, ხო? მადლობა ქალბატონ ნინო წარმოდგენილი კანონპროექტისათვის. და მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს ქალთა ეკონომიკური შესაძლებლობების გაძლიერებას. იქიდან გამომდინარე, რომ სტატისტიკა, რომელიც ქალბატონმა ნინო მოიყარა, ეს არის მხოლოდ ზღვაში წოტი და ძალიან მცირე მასალა იქიდან, რაც რეალურად არსებობს, რომელიც რეალურად მიუთითებს იმ არათანაბარ მდგომარეობას, რომელშიც ქალები არიან ეკონომიკური თვალსაზრისით. შესაბამისად, თანასწორობა და თანაბარუფლებიანობა ნიშნავს იმას, რომ გარკვეულ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება დავაწესოთ ხელოვნური ხელის შემწყობი ღონისძიებები იმისათვის, რომ ის სტრუქტურული დისკრიმინაცია, რომელიც არსებობს და რომელიც შედეგად იწვევს სწორედ ასეთ არათანაბარ მდგომარეობას, გამოვასწოროთ და ეს ხელოვნურად დაწესებული შეღავათები გარკვეულწილად არის სწორედ ის აუცილებელი ღონისძიება სხვა თამდებ ღონისძიებებთან ერთად, აუცილებელი საფუძველი იმისა, რომ მიმოხციოთ რეალურ თანასწორობას. და სწორედ ეს ეკონომიკური კონცეფცია არის ჩამონათვალი და გაწერილი ღონისძიებების ერთობლიობა, რომელიც ხელს უწყობს არა მარტო ხელოვნურად დაწესებული რაღაცა გარკვეული შეღავათებით, არამედ ცნობიერების ამაღლების შესახებ სხვადასხვა კამპანიები, რომელშიც ჩართულები იქნებიან არა მარტო ქალები, არამედ კაცები და ეს არის მთელი საზოგადოების პრობლემა და მთელი საზოგადოება ერთად და აქტიურად უნდა იყოს ჩართული ამ თემის მოგვარებაში. მე ქალბატონ ნინოსთან კითხვა არ მაქვს, მე უბრალოდ მინდოდა დამეფიქსირებინა ის თვალსაზრისით და ის პოზიცია, რომ ეს კონცეფცია არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისათვის, როგორც ეკონომიკური დოლათისა და მატერიალური ღირებულებების შექმნის თვალსაზრისით, ასევე დემოკრატიული პრინციპების გაძლიერებისათვის და კიდევ უფრო მეტი თანასწორობის უზრუნველყოფისათვის ქვეყანაში. მადლობთ ქალბატონ ნინო. ქალბატონ ხათუნა გთხოვთ და მე ბატონო ვიქა. დიდი მადლობა. არ განვავრცობ რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის დოკუმენტების მიღება, მითუმეტეს როდესაც ვიცით ყველაზე ნაკლები ყურადღება ექცევა გენდერულ თანასწორობას და ქალების გაძლიერებას, განსაკუთრებით კაცი პოლიტიკოსებისგან სამწუხაროდ. მე მინდა გთხოვოთ ქალბატონ ნინო, ამ კონცეფციის მიღების შემდეგ რა ღონისძიებები გატარდება და რაზე გვექნება აქცენტი, მათ შორის საკანონმდებლო ინიციატივები თუ ცნობიერი სამაღლება, ამაზე რა გვითხრათ მეტი? მე ვფიქრობ ამაზეც ამას მეტი დრო უნდა დავუთმოთ მათ შორის საკომიტეტო მასმენისტროს. მადლობთ. ბატონო ხათუნა, ბოლომდე ვერ დაგეთანხმებით ყოველ შემთხვევაში პარლამენტში მამაკაცი პარლამენტის წევრების უცხოანაირად ვიქცევით თუ დააკვირდებით ბოლო ორი მოწევა, ასე რომ თლად ვერ დაგეთანხმებით. მოგესალმებით. ბუნებრივია, მნიშვნელოვანი წინგადგმულებია იმ რეალობის და მოცემულობის გათვალისწინებით და ჩვენ გვქონია არაერთი შეხვედრა, მათ შორის საბჭოს ფორმატით ჩატარებულ სხვადასხვა მიმართულებით განხორციელებულ სამუშაოების ფარგლებში, იქნებოდა ეს კონცეფციის შემუშავება თუ სხვადასხვა თემატური მოკვლევები. შევხედოთ რეგიონებში ქალებს, ვისაც აქვს ერთის მხრივ სურვილი, აქვს იდეა, აქვს საკმარისი ესე ვთქვათ მოტივაცია, მაგრამ სხვა ფაქტორები, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს შესაძლებლობის რეალიზაციას, არ არის საკმარისი და აქ სახელმწიფოს როლი ბუნებრივია ისევე როგორც ცენტრალურ დონეზე, ისევე თვითმმართველობის დონეზე ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ამ თვალსაზრისით მე მინდა უფრო ყურადღება გავამახვილო შესაძლო გართულებებზე, შესაძლო პრობლემებზე, რაც ამ ინიციატივას და ამ კონცეფციიდან გამომდინარე ღონისძიებებს შეიძლება მოყვეს და ერთ მაგალითს შეგახსენებთ უბრალოდ, რომ უფრო უკეთესად მოახდინოთ მე ესე ვთქვათ ამ საკითხების ზედამხედველობა იქნება თუ რეგულირება. მაგალითად, მიკროგრანტ, ეგრეთ წოდებული მიკროგრანტების პროგრამაში შემოღებული იქნა რამოდენიმე წლის წინ
Cota, romlis pirobepșit, ar garda uite că detaliile bisericnești, magram mama scunde tăvici caulina, calta monatilor ba caizar dăm programul și sacmot arg maciune blânde, dabali dăm să adăt să ormuz dăt procent scădat sta ormuz dăt schimbat procent de tăvita, tumța soga da daiam programis armate bis reit isano, grantis mire bisșem de că business acmenu bis gădar cenis maciune beli, are zalian dabali maciores calepșit tușeu calepșit tușeu credat cal საკმაოდ კალებში საკმაოდ მაღალია. ამის გარდა ჩვენ გვახასიათებს ხოლმე ხშირად ფორმალიზება პროცესის, როცა ეხება ქალის როლს, ჩართულობას ბიზნეს საქმიანობაში, გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ხშირად არის ხოლმე და ეს განსაკუთრებით საფინანსო სექტორის წარმომადგენლებმა კარგად იციან უფრო ფორმალური, ვიდრე რეალურად რაღაცა გავლენის მქონე ან გავლენის მატარებელი. ამ თვალსაზრისით, აი ეს ღონისძიებები, რაზეც ქამოტუნა ხათუნა მიკითხა და მოგვიწევს საუბარი, რას ითვალისწინებს, როგორ უზრუნველყოფთ იმას, რომ ამან არ მიიღოს გარკვეული სარგებლის მიღების მოტივი მხოლოდ ქართა ფორმალური ჩართულობის ხარჯზე, ესე ვთქვათ. ხოთ უპასუხოთ ავტორს. Madloba, დავიწყებ პირველის ყოვლისა დიდი მადლობით ამ დოკუმენტის მხარდაჭერისთვის ეკა და ყველა ჩემს კოლეგას. Da, gadaval, ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილზე, რა იქნება ამ დოკუმენტის მიღების შემდეგ. Როგორც გითხარით, დოკუმენტი არის პოლიტიკის ხედვის, ასე ვთქვათ, დოკუმენტი, რომელსაც უნდა მოყვეს შემდეგ კონკრეტული აქტივობები. Და თავად ამ დოკუმენტშივე არის გაწერილი ის შესაძლო ინტერვენციები და ღონისძიებები, რომელიც უნდა განხორციელდეს და რა თქმა უნდა, რომელთან დაკავშირებითაც სათავო სამინისტროებთან და თარგუბრივი მიმართულებებთან გვექნება, ასე ვთქვათ, აქტიური მუშაობა. Გასაწევი. Მაგალითად, ბატონ ბექა, რაც თქვენ თავად მონაწილეობდით ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობის თემატურ მოკვლევაში და თავად ამ თემატური მოკვლევიდან მოვიყვან რამდენიმე მაგალითს. Სოფლო ცხოვრები ქალების 60-დან 80%-მდე სხვადასხვა შემთხვევაში არ ცხოვრობენ სახლებში, რომელიც მათ ეკუთვნით. Ეს კიდევ ერთი დადასტურება იმის, რომ ხშირ შემთხვევაში ეს მშობლებისგან მიღებული საკუთრება არის თუ ქმართან ერთად ერთ თანაცხოვრებისას შეძენილი, ქალებს ძალიან დიდ ნაწილს არ აქვს ამ საკუთრებაზე წვდომის შესაძლებლობა და მაგალითად ერთ-ერთ შესაძლო ინტერვენციად, რომელზეც მათ შორის ახლაც მუშაობს იუსტიციის სამინისტრო, ეს არის თანასაკუთრების რეგისტრაციის წახალისება. Იმიტომ რომ კანონით გარანტირებულია, რომ თანაცხოვრების დროს ცოლი და ქმარი ერთნაირად ფლობენ, ანუ თანამესაკუთრეები არიან აღნიშნული ქონების, თუმცა ის ძირითადად რეგისტრირდება კაცზე, რომელსაც ასევე აქვს საშუალება, რომ აღნიშნული საკუთრება და აღნიშნული აქტივი გამოიყენოს თუნდაც ფინანსურ რესურსზე ხელმისაწვდომობისთვის და ეს შესაძლებლობა ნაკლებად აქვთ ქალებს. Მაგალითად, ისეთი ინტერვენციები, როგორიც არის თავად თქვით, აწარმოეს საქართველოს შემთხვევაში 40%-იანი კვოტა იყო, რამაც ძალიან კარგი შედეგი მოგცა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ხერხდება იგივეს გაკეთება სოფლის მეურნეობის მიმართულებით. Სამაგიეროდ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დაიწყო სპეციალიზებული პროგრამა ქალებისთვის, სადაც ის ბარიერი, რომელიც ქალებს აქვთ ძირითად პროგრამაში მონაწილეობისთვის, ეს არის მიწაზე საკუთრების უფლების არქონა და ხშირ შემთხვევაში ვიცით ამ მიწის რესურსით რამდენად შეზღუდულია ქალების შემთხვევაში, ესეც უკვე სამემკვიდრეო პრაქტიკასთან არის დაკავშირებული. Ამ ფაქტორის მიღმა, თქვათ, ისეთი პროექტების დასუბსიდირება და მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც არ არის პირდაპირ დაკავშირებული, თქვათ, მიწასთან, იგივე საკარმიდან მოფართობში სათფურის მოწყობა, ან თქვათ, მეცხოველეობის კუთხით კონკრეტული დახმარების გაწევა და ასე შემდეგ. ამიტომ შესაძლებლობა უამრავია, თავად ამ დოკუმენტში არის მოცემული ის მიმართულებები, რომელიც შემდეგ უკვე კონკრეტულ აქტივობებს შეგვიძლია გავშალოთ და ასევე არ დაგავიწყოთ, რომ სტატისტიკა, რომელიც მე მოვიყვანე, სადაც მაქსიმუმი მონაწილეობა ქალების, ეს არის 30% გარკვეულ ეკონომიკურ აქტივობებში, მოსახლეობის 50%-ზე მეც წარმოადგენთ ქალები. Ამიტომ დისბალანსი ჩვენს, ასე ვთქვათ, წარმომადგენლობას და რეალურად კონკრეტულ ასახულ შედეგებს შორის ძალიან დიდია. ეს კიდევ ერთი მოტივაცია იმისთვის, რომ ჩვენ ამ დოკუმენტით და ზოგადად ამ პოლიტიკით შევძლოთ ქალების გააქტიურება და მათთვის შესაძლებლობის მიცემა. Კიდევ ერთ სტატისტიკურ მონაცემს მოვიყვან, შრომისუნარიანი ქალების მხოლოდ 40% არის დასაქმებული. Თქვენ ფიქრობთ და არ ვიცით,
ვიცი, ვიღაცა შეიძლება გაუჩნდეს ესეთი აბსურდული პასუხიც, რომ ყველა დანარჩენს გონიათ, რომ მუშაობა არ უნდა ანეზარება. Არა, უბრალოდ ჩვენ ვერ შევუქმენით ისეთი პირობები, რომ მათ არჩევანის გაკეთება არ მოუწიოთ თავის ოჯახურ, ასე ვთქვათ, ფუნქციებზე, რეპროდუქციულ ფუნქციებზე, დედობის უფლებაზე და აქეთ კარიერულ წინსვლაზე და განვითარებაზე. Ამიტომ, რაც უფრო მეტი ხელმისაწვდომობა იქნება ბაღებზე, ბაღებზე, ინფრასტრუქტურაზე, საჯარო ტრანსპორტზე, წყალზე, შესაბამისად ამავე დოკუმენტში არის სწორედ ეს საკითხები ამოწეული, რომ ქალებისთვის საბაზისო პირობების შექმნა იმისთვის, რომ შემდეგ ისინი ეკონომიკურად გააქტიურდნენ, ასევე საკონცერტ მნიშვნელოვანი არის საბოლოო შედეგის მიღწევისთვის. Ამიტომ ვფიქრობ, რომ ღონისძიებებთან დაკავშირებითაც ვუპასუხე კითხვებს და მინდა, რომ კიდევ ერთხელ გთხოვოთ ამ დოკუმენტის მხარდაჭერა. Დიდი მადლობა, დოკუმენტი ნამდვილად მნიშვნელოვანია, კითხვები ამ საკითხთან დაკავშირებით. Აღარ გვაქვს ერთადერთი, მინდა თქვა, რომ შესყიდვების ნაწილთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, რომ რაღაც დამატებით მსჯელობას საჭიროებს საკითხი ავტორინო და პლენარულამდე იქნებ განვიხილოთ კიდე, რომ შესაბამისად ჩვენმა კომიტეტმაც შენიშვნების გარეშე მაქსიმალურად რომ მხარი დაუჭიროთ ამ დოკუმენტს, იმიტომ რომ არ წინააღმდეგობაში რო არ მოვიდეს, დასაზუსტებელი გვაქვს რაღაცები იმ კანონთან, რომელიც მიღებული გვაქვს. Დიდი მადლობა. Დიახ, ბატონო დავით, თქვენს შემოთავაზებაზე გეტყვით კომენტარს. ჩვენი აქ გაწერილი შესყიდვების კუთხით, ანუ ქალებზე რეგისტრირებული, ასე ვთქვათ, სამეწარმეო საქმიანობის სპეციფიური სტატუსის მინიჭება გამომდინარეობს ზუსტად შესყიდვების კანონიდან, რომელიც ეხლა მივიღეთ, სადაც 2025 წლიდან შემსყიდველს ექნება შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფებისთვის, ეს იქნება შეშემ, ქალები, არ ვიცი, სოციალური საწარმოები და ასე შემდეგ, შესყიდვებში კონკრეტული რაღაცა პატარა კვოტა გააჩინოს, სადაც მათ არ მოუწევთ, ასე ვთქვათ, შეეჭიდონ იმ დიდ გიგანტებს, რომლებიც შეიძლება ეკონომიკურად ძლიერები არიან, მაგრამ თავად სახელმწიფო და საჯარო შესყიდვების ინკლუზიურობა ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი არის. ამიტომ სწორედ იმ კანონის აღსასრულებლად ჩვენი შემოთავაზება არის, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, სტატუსით, ისე რომ მოვახდინოთ დიფერენცირება ან აღმოჩენა ან დაიდენტიფიცირება ქალების ფლობელობაში არსებული ბიზნესის, გაჩნდეს ეს სტატუსი. თუმცა, რა თქმა უნდა, სესიამდე ვიმსჯელოთ რამიმე ფორმულირებით, ხომ არ შეიძლება, რომ უფრო უკეთესი ჩანაწერი მივიღოთ. მე როგორც ამ კონცეფციის ერთ-ერთი თანაინიციატორი და ამ საკითხების როგორც გენდერული მკვლევარი, რომელიც 20 წელია ვმუშაობ ამ საკითხებზე სხვადასხვა წამყვანი საერთაშორისო ორგანიზაციის გენდერული მრჩეველი, მინდა ხაზგასმით აღნიშნო ის გარემოება, რომ მსოფლიოს მრავალი ქვეყანა და ისეთი წამყვანი საერთაშორისო ორგანიზაციები, როგორიც არის მსოფლიო ბანკი, აზიის განვითარების ბანკი, რომლებიც ქვეყნებს ეხმარებიან განვითარების პროცესში სხვადასხვა პროექტების საშუალებით, მათთვის და მათ პროექტებში განსაკუთრებით იმ ტენდერებში, რომლებიც ისინი აცხადებენ, მსგავსი პრაქტიკა არის საკმაოდ გავრცელებული და საკმაოდ დამკვიდრებული და მსოფლიო პრაქტიკა და მსოფლიოში არსებული მიღწევები ამ თვალსაზრისით და სტატისტიკური მონაცემები, რომელიც გაგვაჩნია, რომელიც არა მარტო საქართველოს შემთხვევაში, არამედ სხვა მსოფლიოს წამყვანი ქვეყნების შემთხვევაში, ადასტურებს მსგავსი მიდგომის მიზანშეწონილობას, რაციონალურობას და ქმედითობას. ასე რომ მე ვფიქრობ, საქართველოსაც უნდა გაიზიაროს მსგავსი პრაქტიკა და დანერგოს მითუმეტეს იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ ესეთი ტიპის მიდგომა მთლიანად საბოლოო ჯამში ქვეყნისათვის ძალიან ბევრი სიკეთის მომტანია, არა მარტო ეკონომიკური თვალსაზრისით, არამედ კანონის უზენაესობის, ადამიანის უფლებების დაცვის და დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების თვალსაზრისითაც. მადლობთ. დიდი მადლობა ზუსტად ამიტომ, რომ სწორედ ჩამოყალიბებული და მაქსიმალურად ხარდაჭერილი დავატებით მშენებლობას საჭიროებს, რომელიც მეორე მოსმენამდე აუცილებლად გავაგრძელებთ კონსულტაციებს და ამ დათქმით მინდა, რომ მხარი დაუჭიროთ, რა თქმა უნდა, ამ კონცეფციას. დიდი მადლობა, ქალბატონინო. კეჯისყრის ბოლოს ჩავატარებ ერთად, რა ყველა საკითხთან მიმართებით ხოლმე დავწამეთ. შემდეგი საკითხი გახლავთ. ხო, კი ბატონო. დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო, აგრარული საკითხთა კომიტეტის წევრებს მინდა ვთხოვო, ვინ არის მომხრე, რომ უყაროთ კეჯი აღნიშნოს კონცეფციას. წინააღმდეგი ხომ არ არის ვინმე.
არკვავს, ესე იგი ერთხმად დაუჯირეთ ხარი. უღრმესი მადლობა. გადავიდეთ სხვა საკითხებზე. მადლობთ. გადავიდეთ დღის ესე იგი გათვალისწინებულ შემდეგ საკითხზე, გახლავთ რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკსა და მაინის ფრანკფურტ და საქართველოს წარმომადგენელ საქართველოს ფინანსის სამინისტროს მიერ მათ შორის სასესხო ხელშეკრულება. აბამხსენებელი შემოგვიერდება ცოტა მოგვიანებით, სხვა კომიტეტში არის განხილვაზე და შესაბამისად კიდე შემოგვიერდება და ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, რომელიც არის წყალმომხმარებელთა ორგანიზაციების შესახებ საქართველოს კარავის ცვლილების შედარების თაობაზე, ბატონი გიორგი ხანიშვილი. კი, არა, ერთი საკითხი გვაქვს ჩვენ. აგარო საკითხთა კომიტეტი დასრულებულია. ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას, მაგრამ შეგნებულად არ თქვი სხვა საკითხებსაც დაესწრებიან, თქო და. ვისაც სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ დარჩეთ. მადლობა. მოგესალმებით ბატონებო. სანამ მემართალია ამ პარლამენტში ხმა არ მაქვს, მაგრამ ქალბატონ ნინოს გამოტანილ კონცეფციას მინდა დაუჭირო მხარი ჩემი მხრიდან. იმ პროექტებში ჩვენ ვზრუნავთ, რომ თანდათანობით უფრო მეტად აისახოს ქალთა ჩართულობა და ის პროექტი, რომელიც ქალბატონ ნინომ აღნიშნა, სადაც მხოლოდ ქალბატონებისთვის არის გაკეთებული პროექტია, უშუალოდ მისი დამსახურება. დიდი მადლობა ამისთვის და ფიქრობთ, ეს პროექტი ნათელი დადასტურებაა, რომ შესაძლებლობა არის, იმიტომ რომ განაცხადების სიმრავლე იმაზე ბევრად მეტია, ვიდრე დაუშვათ ჩვენ ამ შემთხვევაში რესურსი გვაქვს და მის 2023 წელში ამ რესურსის გაორმაგებაც მოხდა. კარგად ძღეს გაორმაგება, იმიტომ რომ ფულში ცოტაა, მაგრამ გაორმაგება კარგია, რაც არ უნდა იყოს ფინანსურად. ისე რომ ჩემი ხმა ასეთ საინტერესო და კარგ გადაწყვეტილებებს და კონცეფციებს. მე მინდა წარმოგიდგინოთ იმ ასე ვთქვათ ცვლილება წარმოხალთა ორგანიზაციის შესახებ საქართველოს კანონში. იცით თქვენ, რომ წარმოხალთა ორგანიზაციის შესახებ კანონი მიღებული იქნა 2019 წელს. მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით იყო ცალკეული რიგი შეზღუდვები, რომელიც არეგულირებდა ურთიერთობას მხოლოდ ასე ვთქვათ მელიორაციასა და წყალმოსამგებლებს შორის, რომელშიც მხოლოდ წმოები იგულისხმებოდა. ამ დროს მელიორაციას ჰყავს ფართო, საკმაოდ ფართო სექტი წყალმომხმარებლებს შორის, როგორც არის მხესები, ტბები, მესვათებზე მეურნეობა და ასე შემდეგ. ამის გარდა არსებობდა მთელი რიგი პრობლემები, რომელიც სამართლებრივ საფუძვლებთან დაკავშირებით ჰქონდა. დღევანდელი ცვლილებები, რომელიც არის წარმოდგენილი, კონცეპტუალურად რამდენიმე საკითხს ეხება, თუმცა შინაარსობრივად იქ მუხლებში გადანაწილებული და ჩაშლილია. მე შევეხები კონცეპტუალურ საკითხებს. პირველ რიგში ზუსტდება ამ ცვლილებებით რეგულირების სფერო და ემატება პირველადი წყალმომხმარებლის მიერ მომსახურების გაწევის პირობები და წყალმომხმარებელთა ორგანიზაცია სხვა წყალმომხმარებელთა მიერ საირიგაციო ინფრასტრუქტურის სარგებლობის პირობები. აქ ძალიან მნიშვნელოვანია დანარჩენის სხვა სპექტრი, დანარჩენის სხვა საირიგაციო ინფრასტრუქტურის სარგებლობის თემები. ასევე რეალურად ზუსტდება წყალმომხმარებელთა საირიგაციო სისტემა მომსახურების ხელშეკრულება, ყოლა მიწოდების წერტილი და სხვა ასე ვთქვათ განმარტებები, იმიტომ რომ სწორედ ვაფართოებთ არეალს და არეალის გაფართოებასთან ერთად სადრაი გულისხმობა ის უნდას განმარტებული. ასევე განისაზღვრება ეროვნული კომისიის ფუნქციები, მარეგულირებელი ეროვნული კომისიის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს ჩვენს კანონმდებლობაში. აქაც მისი ასე ვთქვათ უფრო ფართოვდება, ძალიან დიდი უფლებამოსილება, როგორც რედაქციულად, ასევე ემატება ახალი ფუნქციები და მე შევეცდები, რომ სწორედ ეს ფუნქციები ასე ვთქვათ წარმოვაჩინო. ეს არის, რომ პირველ რიგში წავიკითხავ მუხლებს მომსახურების ხელშეკრულების პირობებიდან გამომდინარე მხარეებს შორის წარმოშობილი დავის განხილვა და გადაწყვეტა, პირველადი წყალმომხმარებლის მიერ გაწეული მომსახურების ტარიფების დადგენის მეთოდოლოგიის დამტკიცება. ანუ უკვე აქ არის მნიშვნელოვანი ის, რომ წყალმომხმარებელთა სპექტრი უკვე იშლება ტარიფებში, აღარ არის მხოლოდ წმები, გაწეული მომსახურების ტარიფების დადგენა, წყალმომხმარებელთა ორგანიზაციებთან გასაფორმებელი მომსახურების ხელშეკრულების სტანდარტული პირობების დამტკიცება და ესეც უკვე მთლიანად სისტემას დირექტირება სახდენს მთელი სისტემის, პირველადი წარმომხმარებლის მიერ გაწევის წესების დამტკიცება, წარმომხმარებლის მიერ მომსახურების გაწევის წესების მოთხოვნათა დარღვევისთვის
გარკვეული სანქციები შემოღება ეს ფაქტობრივად ერთი სხვი კარგია მეორე სხვი საჯარიმო სანქციებია და როდესაც კანონ პროექტში ჩვენ წერთ იქონებს თუ ანას გავლენას საბიუჯეტო თემაზე რა თქმა უნდა შემოსავლების თვალსაზრისით შეუძლია მან იქონიოს იმიტომ რომ საკმაოდ ფართო სპექტრია 5-დან 75,000-მდე ჯარიმების სპექტრი და ეს კანონმდებლობიდან გამომდინარეობს, რა თქმა უნდა, კომისიას აქვს უკვე ჯარიმის დაკისრების და აღსრულების ფუნქცია და ამასთანავე ეს არის, რომ თვითონ პროექტის მიღების შემთხვევაში ჩვენ უკვე ლეგალურ საზღვრებს ვაძლევთ, რომ სხვა წყალმოსარგებლებმა არასაირიგაციო დანიშნულებით მიიღონ წყალი და უკვე საფუძველი ზუსტად დგება, რომ ამ მიღებული წყლის ტარიფების დადგენაც. ანუ ბევრად უფრო სისტემა ხდება გამართული, ბევრად უფრო არის ეს, ასე ვთქვათ, ერთიან ჩარჩოში მოქცეული და ის გარკვეული უზუსტობა რომელიც დრომ გამოავლინა, რომელსაც ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, ამ პროექტის მიხედვით ზუსტება. მე მინდა ამ პროექტზე მუშაობის და ზოგადად ძალიან კარგი თანამშრომლობისთვის მადლობა გადაუხადო მარეგულირებელ კომისიას, ბატონ დავითს, მის გუნდის თითოეულ წარმომადგენელს. ჩვენ ძალიან მჭიდროდ მუშაობთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ტარიფების თემა ზოგადად არ არის მარტივი თემა, მით უმეტეს ისეთ კომპონენტში, როგორიც მელიორაცია, რომელიც პრაქტიკულად მთელს ქვეყანას ფარავს, ჩვენ ამ კანონით არ არის განსაზღვრული და ამ ცვლილებებით, მაგრამ ალბათ მალე უნდა შემოვიდეთ ცვლილებებით, ამ საერთოდ შევცვალოთ მერე ბოლოში, რომ დრენაჟის ტარიფების დადგენის ვადების განისაზღვროს და აქაც მალე დადგინდეს, მაგრამ ეს მჭიდრო თანამშრომლობა ჩვენ გვაძლევს ძალიან კარგ, ასე ვთქვათ, საშუალებას, რომ ეფექტურად წლის ბოლომდე არის ეს დრო განსასაზღვრო, რომ მივიღოთ ტარიფები, რომელიც ორიენტირებული იქნება სისტემის განვითარებაზე. მე ორივე სიტყვით მელიორაციასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ ძალზე წარმატებით ვითარდება, თუ დრო იქნება შემიძლია დეტალებში ვისაუბრო. ეს თვითონ განული წელი ჩვენ წარმატებით დავამთავრეთ, მუდმივად ვასრულებთ იმ ვალდებულებებს, რაც არის წყაროზურ ყოფილი ფართობების ზრდის თვალსაზრისით. დღეს 2022 წელს იყო ძალიან მნიშვნელოვანი წელი, იმიტომ რომ ჩვენ მუშაობდით სამ ძალიან სერიოზულ პროექტზე, რომელშიც მონაწილეობენ ევროპის ბანკი, მონაწილეობს ევროკავშირი. კი ბატონო, ეს იმიტომ რომ დაახლოებით 350 მილიონ დოლარიან გრანტის შესაძლებლობაზე, მომავალში გრანტის არა, კრედიტის შესაძლებლობაზე და აქ წარმოადგენთ მაგითიც და ეს არის, აი ეს არის მოკლედ ის ცვლილებები, რომელიც ცვლილებებით წარმოადგენილია თქვენს წინაშე, განსახილველად და გთხოვთ ხარი დაუჭიროთ ამ ცვლილებებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კითხვები ბატონ ბექას აქვს, ხოლმე ბატონო ბექა. მოგესალმებით. რამოდენიმე განმარტებით ხასიათის, იმიტომ რომ კარგად რა მიხვდეთ, ანუ კანონის პროექტი გასაგებია მთავარი აზრი რას არის, რაც წარმოადგენს. ზოგადად საირიგაციო ინფრასტრუქტურის საკითხი და მასზე მასში, ასე ვთქვათ, გამავალი საირიგაციო დანიშნულების წყლის აღება რომ ხდებოდა არასაირიგაციო მიზნებით, ეს არახალი ამბავია და კარგია, რომ ამას რაღაც რეგულირებაში ვაქცევთ. ამაში ორი აზრი არ არსებობს. უბრალოდ მე რაღაც დეტალებზე მექნებოდა კითხვა და თუ შეიძლება რომ მოვაზროთ. მაგალითად, ერთ-ერთ ახალ სუბიექტად განმარტებულია ჰიდროელექტროსადგური, როგორც პოტენციური მომხმარებელი ამ საირიგაციო დანიშნულების არასაირიგაციოდ გამოყენებელი. და იცით რა მაინტერესა, მე თუ ვარ მაგალითად მიკროჰესი, არ ვიცი, რომელიც არ საჭიროებს რაღაც ლიცენზიის მოპოვებას, თქო შემიძლია ღია საირიგაციო არხიდან წყლის აღება ამ ჰესის სამუშაო დანიშნულებისთვის გამოვიყენო? ან თუ ესე შემიძლია, მაგ შემთხვევაში აქ როგორ ხდება, ისე უკან აბრუნებს და ტარიფი თუ არ აბრუნებს ამ საირიგაციო არხში ამ წყალს? თუ უკან აბრუნებს, მაშინ ტარიფი ესეთი ტიპის მოხმარებლისთვის აბსოლუტურად სხვა უნდა იყოს, ვიდრე ვინც დაღვრას აკეთებს ამ წყლის. ისევე სათევზე მეურნეობა გიწერიათ იქ ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, სუბიექტად, ამაზეც როგორ, ანუ საკმაოდ ფუნქციონალურად ძალიან შეიძლება გაიშალოს საბოლოო ჯამში და დანიშნულების და გამოყენების ეფექტიანობის თვალსაზრისით აბსოლუტურად სხვადასხვა შეიძლება იყოს სუბიექტები, ვინც ამ წყალს გამოიყენებს. და კიდე ერთი მომენტი, საირიგაციო ხა რეგიონებში, განსაკუთრებით აღმოსავლეთის რეგიონებში საკმაოდ პრობლემურია ზოგადად საირიგაციო სისტემაში წყლის დებეტის რაოდენობა და სარწყავი ფართობების მორწყვასაც ხშირად პრობლემას აქვთ ყოველ შემთხვევაში ფერმერებს. და ეს დამატებით სუბიექტებს გაჩენა ამ პრობლემასთან როგორ არის თავსებადი და ამას როგორ ალაგებს, ესე ვთქვათ, ეს ინიციატივა? მადლობა.
Didi madloba, batono Beka, ძალიან საინტერესო და კარგი კითხვებია. Დავიწყოთ ასე თქვა ბოლო კითხვით. Მთავარი თემა ის არის, რომ მელიორაციისთვის წყალი და წყლის რესურსი პრიორიტეტების სისტემით ეს არის უპირველესი, თუმცა ეს არის სარწყავი თემა. Სამწუხაროდ იმ პერიოდმა, რომელიც საქართველომ გაიარა, ძალიან ბევრი გაურკვევლობა წარმოშვა მელიორაციის კუთხითაც, ზოგადად გასარწყავიანების კუთხით, დრენაჟის კუთხით, იმიტომ რომ ამ მიმართულებას ყურადღება არ ექცეოდა და 400,000 ჰექტარიდან ჩვენ ჩამოვედით ფაქტიურად 40,000 ჰექტარზე გასარწყავიან ფართობებზე. ამ წლებში დახარჯული თანხის და შრომის შედეგად ჩვენ დაახლოებით 190,000 ჰექტრამდე ავედით. Მაგრამ წლებმა გააკეთა ისიც, რომ ყველამ წარმოედგინა, რომ ეს წყალი ყველაფრისთვის შეიძლება გამოყენებულიყო გარდა, ასე ვთქვათ, მელიორაციისა, განსაკუთრებით აქ არის ჰესებთან, მცირე თუ დიდი სიმძლავრის ჰესებთან, რომელზედაც ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს, გულწრფელად რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მიზნობრიობა თვის არ ემთხვევა, როდესაც მას უნდა რომ წყალი დახარჯოს, იმ დროს მე წყალი უნდა დავაგროვო. Tu ești scaliaris, martla, iseti, da, ușor, romesat, vikene, kideu, schvatema, magram, și sunt hoi, și esari, iseti, scali, romeli, zigureba, da, merode sa zantar și scali, da, groba, mog, da, este tidi di problema, sa cartolo și climati, da, gamodinare, rezervoare, bișev se bacaris, da, trebuie sa cehale, ce am credat, trom, ce e gerobit, iseti, zantari, mi disu, ditolo, barconia, da, și sa vom isa tako, erode, amitom, mod divarta conflict, și amitom, prioritate, bi sistema, și ce e natratu, alagept, da, sa zgorot, da, canonitate, da, genilier, esari, progresat, მელიორაციის სისტემა. Რა თქმა უნდა, თუკი შესაძლებლობაა, რომ სეზონზე, როდესაც მელიორაცია მუშაობს, იმ პერიოდში იმუშაოს ჰესმაც, არაფერი საწინააღმდეგო არ აქვს, როდესაც მით უმეტეს ეს წყალი დაბრუნებადია, თუმცა ტარიფების დათვლის დროს სწორედ ეს თემა, რა არხია, რომელ არხს იყენებს, რა პერიოდულობით იყენებს, მე მარეგულებელ საბჭოსთან, როდესაც ჩვენ მუშაობს, სწორედ ამაზეა ძირითადში, რომ ჩვენ მივდივართ აქ. Fundamentul tema რა არის, რომ დათქმა ასეთია, რომ კაპიტალურ ხარჯებს ჩვენ პრაქტიკულად გამოვრიცხავთ, ეს არის სახელმწიფოს გასაკეთებელი თემა. Დანარჩენი მიდის ექსპლუატაციაზე. Ტარიფს თვლით ექსპლუატაციიდან, იმიტომ რომ კაპიტალური ხარჯები ისეთია, რომ იქ უკვე რეალურად მსოფლიო პრაქტიკაა, რომ ფაქტიურად ჩვენ ამას ვერ უძლებთ. Მაგრამ ეს ექსპლუატაცია უნდა გადაიხადოს ექსპლუატაციის ხარჯი ტბორმაც, უნდა გადაიხადოთ ჰესმაც, თავის და წვლილის, თავის და როლის, თავის და დანახარჯებში მისი წვლილიდან გამომდინარე. Სწორედ ამაში გვეხმარება მარეგულირებელი საბჭო, რომ ეს იყოს თანამედროვე მიდგომებზე დაფუძნებული, ფაქტიურ ხარჯებზე დაფუძნებული. Ამავე დროს იმ კომპონენტის გათვალისწინებითაც, რომ ჩვენ როგორც კი წყალუზრუნყოფას ზრდით, ეს ნიშნავს ექსპლუატაციის ხარჯები უფრო მეტი გვაქვს დასახარჯი, უფრო მეტი მოვლა უნდა, უფრო მეტი მართვა უნდა. Რა თქმა უნდა, აქ საუბარია პროექტებში წყალდამზოგავი ტექნოლოგიების გამოყენებაზე, ეფექტურად გამოყენებაზე. Ბევრი ნიუანსი აქვს, რომელიც არის, მაგრამ ეს პრიორიტეტები დალაგებულია ზუსტად ისე, რომ პრიორიტეტი კონდეს წყალს, იმიტომ რომ ჩვენ სწორად აღნიშნეთ, ყველა დიდი პრობლემა სინამდვილეში არის წყლის რესურსი. ჩვენ ცალკე პროგრამები გვაქვს, რომელზედაც თუ კი იქნება მოსმენა, ამაზეც ვისაუბრებთ, იმიტომ რომ შევისწავლოთ, სად დავაგროვო წყალი, რეზერვუარები ასაშენებელია. Მაგალითს ვიტყვით, არ გადაყლით, აგვისტოში, როდესაც ალაზანზე ჩვენ გვჭირდება წყალაღება, გვაქვს 24 მეტრ კუბი წამში და ორი ზემო და ქვემო ალაზანი, ალაზანში მოდის 4 მეტრ კუბი წამში და ანუ როგორი სისტემაც არ უნდა კონდეს, წყალი თუ არა გაქვს, ის ყველაზე კრიტიკულ მომენტში სოფლის მეურნეობა წყალს ვერ ღებულობს და ახლა ამ დროს ჰესმა იმუშაოს და სოფელში წყალი ვერ მივცეთ, ეგეც თეორიულადაც გამორიცხულია. Დიდი მადლობა. ხოდ ბატონ დავით, თქვენ გინდოდა დავატოვოთ. დავამატებ თქვენის ნებართვით, მოგესალმებით. ბატონ მოგელა, მისაუბრა მელიორაციის ნაწილზე, მერეგულირების ნაწილზე ძალიან მოკლედ ვიტყვი. Ჩვენ სამივე სექტორში, რომელსაც აქამდე ვარეგულირებდით, ეს არის ელექტროენერგია, ბუნებრივი გაზი და წყალმომარაგება, გვაქვს მოხმარება მიწოდების წესები, ანალოგიურად იქნება მელიორაციის სისტემის ნაწილშიც მოხმარება მიწოდების წესები, რომელსაც დავამტკიცებთ წლის ბოლომდე სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან შეთანხმებით და ამ წესის შემადგენელი ნაწილი იქნება არასაირიგაციო მიზნით წლის გამოყენებასთან დაკავშირებით ყველა რეგულაცია, რომელიც იქნება მკაფიოდ გაწერილი. Მათ შორის ძირითადი ნაწილი იქნება მელიორაციის სისტემაზე განთავსებული ჰიდროელექტროსადგურების მიერ წყლის მოხმარების წესები. გარკვეული სარგებელი აქვს მელიორაციას აქედანაც და გამომუშავებული ელექტროენერგიის ნაწილი მიემართება მელიორაციის მიზნებისთვის, ანუ სატუმბი სადგურებისთვის, თუმცა კიდე რაღაცები დამატებით არის დასარეგულირებელი და სწორედ ამ საკითხებს გავწერთ იმ წესში, რომელიც ასე ვთქვათ პირველადი ჩონჩხი გვაქვს ამ ეტაპზე, თუმცა კანონის მიღების შემდეგ უკვე მოგვეცემა სამართლებრივი საფუძველი, რომ კარგად გავწეროთ ეს ყველაფერი და დავამტკიცოთ კომისიის მიერ. მადლობთ. საკითხთან დაკავშირებით კითხვები აღარ არის, გთხოვთ დავრწმუნდეთ ბატონო გელა, დიდი მადლობა. Შემდეგ ახლავთ KfW-ს და
ფინანსთა სამინისტროს შორის გაფორმებული ხელშეკრულება, სასხო ხელშეკრულება, გთხოვთ ბატონო გიორგი, წარმოადგინოთ საკითხი. Დიდი მადლობა, მოგესალმებით, წარმოგიდგენთ რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკთან გაფორმებულ ახალ ხელშეკრულებას. Საკითხი ეხება ბათუმში კომუნალური ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას. მოგეხსენება ჩვენ 4 ფაზა უკვე გერმანიის მთავრობის დახმარებით 4 ფაზაზე ქონდა ხელშეკრულება გაფორმებული. 3 ფაზის ფარგლებში სამუშაოები უკვე დასრულებულია. მეოთხე ფაზა ამ ეტაპზე მიმდინარეობს და ეს პროცესი გრძელდება და ნუ საჭიროა კიდე დამატებით ეს მეხუთე ფაზა, რომელიც ითვალისწინებს 53 მილიონი ევროს კრედიტის გამოყოფას და გარდა ამისა კიდე ერთი ფაზა იქნება სავარაუდოდ საჭირო, ეს იქნება მეექვსე თუ მეხუთეს გაგრძელება შინაარსობრივად ალბათ არ აქვს მნიშვნელობა, თუმცა დამატებითი რესურსი იქნება, რომ ბათუმი და მისი შემოერთებული ტერიტორიები სრულად მოვიცათ, როგორც წყალმომარაგების სისტემებით, ასევე წყალარენების სისტემებით. აქ არის ამ ეტაპზე 53 მილიონი ევრო კრედიტი და 2 მილიონი ევრო გრანტის სახით გამოიყოფა, რომელიც მოხმარდება ბათუმის ტერიტორიების, ესერია შემოერთებული ტერიტორიები ეგრეთ წოდებული, ადრიის აეროპორტის, კახაბრის, ჩახვის, ხელვაჩაურის და მეჯინისყრის ტერიტორიაზე წყალმომარაგებისა და წყალარენების სისტემების მოწყობას, მათ შორის სანიაღვრე სისტემების მოწესრიგებას. Ну, ეს მოლაპარაკება იყო 2021 წელს, საბოლოო ჯამში ხელი მოეწერა გასული წლის დეკემბერში და ნუ უკვე რატიფიცირების შემდგომ შეგვეძლება შესაბამისი და სამუშაოების დაგეგმა დაიწყოს სამ პროცესში. სესხის მოცულობა არის 53 მილიონი ევრო, 15 წლიანი სესხია, მათ შორის 5 წელი გვაქვს შეღავათიანი პერიოდი, საპროცედო განაკვეთი დაფუძნებულია 6-თვიანი ევრიბორზე, რომელსაც ემატება მარჟა, დღის მდგომარეობით არის ევრიბორი 3%, 3.8%-ია დღის მდგომარეობით, თუმცა აქ კონკრეტული ტრანშის ჩამორიცხვის დროს და დღეს როგორი იქნება ევრიბორის მაჩვენებელი, იმაზე იქნება დაფუძნებული, რა თქმა უნდა, შემდეგ გადახდებით. პროექტის იგივე ამ თანხას იგივე პირობებით გადავცემთ ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიას და შესაბამისად მერია უზრუნველყოფს ისევე როგორც წინა ფაზების შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც შესაბამის სამუშაოების განხორციელებას. დიდი მადლობა. მადლობთ. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ქალბატონ ხათუნას საკითხი გთხოვთ. ქალბატონ საკითხი. დოკუმენტში წერია, რომ 2029 წლის 24-30 ივნისია დასრულების თარიღი და მე მეკითხოთ, თუა გამოცხადებული უკვე ტენდერი, ან ვინ უნდა შეასრულოს ეს სამუშაოები, რო გითხრათ, ან მერია აცხადებს ტენდერს, თუ როგორი იქნება პროცესი? დიდი მადლობა. ტენდერი ჯერ რა თქმა უნდა არ არის გამოცხადებული და სამართლებრივადაც არ შეიძლება ტენდერის გამოცხადება. როგორც კი რატიფიცირება იქნება, შესაძლებელი იქნება უკვე დეტალურ პროექტებზე მუშაობა და დეტალური პროექტი როცა იქნება, მერე იქნება ტენდერი. 2029 წელი, ეს არის სესხის გამოთხოვა, როდესაც შეგვიძლია მაქსიმალურად და თუმცა სამშენებლო სამუშაოები, თვითონ სამუშაოების დაწყებიდან დაახლოებით ალბათ 3 წლიანი პერიოდია ამ ეტაპზე მოაზრებული, თუმცა დეტალური პროექტირება ეს უფრო სუსტურად მოგვცემს, რაც შეეხება უნდა გააკეთოს ეს ხა იგივე პირობებით გადაეცემა მუნიციპალიტეტის მერიას და მერია უზრუნველყოფს შესაბამის ტენდერების გამოცხადებას, თუმცა წესები ამ ტენდერის იქნება კაიფეს წესების მიხედვით გამოცხადებული. მადლობთ. კითხვები ამ საკითხთან დაკავშირებით არ არის, თქო დავწერეთ ბატონო გიორგი. დიდი მადლობა. შემდეგი საკითხი გახლავთ სასურსათო უსაფრთხოების უზრუნველყოფის შესახებ საქართველოს კანონის პროექტთან დაკავშირებით. ზვია ტომარაძის მიერ წარმოდგენილი საკანონმდებლო ინიციატივა, ბატონი ზვიადი არის. მოგესალმებით, მომხსენებელი იქნება ბატონი მიხეილ ჯიბუტი. ამავიწყდა ამასობაში. პატივცემულო სხდომის თავმჯდომარეობა, პატივცემულო პარლამენტის წევრებო, დამსწრეს საზოგადოება. საკითხი, ეს არის საკანონმდებლო ინიციატივა, საკანონმდებლო წინადადება, რომელიც განსხვავდება საკანონმდებლო ინიციატივისაგან და ეს მე თავში ამას იმიტომ ვამბობ, რომ
შემდეგ როდესაც შევეხებით წარმოდგენილ შენიშნებს, ეს მომენტი, ეს კუთხე იქნება მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების დროს ალბათ. მე არ შეუდგები საკითხის აქტუალობას და შორს თემას და საუბარს, ეს ამ მომზადება აუდიტორიას არ ჭირდება. Უბრალოდ ინფორმაციის სახით მოგახსენებთ რამოდენიმე ერთს. პირველად, ეს არის აბსოლუტურად ნეიტრალური საკითხი პარტიულობისაგან, რომელიც ძალიან უწყობს ხელს სიყვარულს და სიყვარულს დღეს გილოცავთ. იმიტომ რომ აბსოლუტურად სურსათის პრობლემის გადაწყვეტის გარეშე სიყვარულთან დაკავშირებული საკითხების გადაწყვეტა ალბათ ძალიან რთულია. Patronul de care ești satchovar, văd că arăt ce ulei vrui abovi, văd că trebuie să vină cu totul, atunci ce crem ce aveți eu, tu așa că tu scoți vaccinul, atunci ce aveți. Tu atunci ce aveți. Tu am taurep, mi-i tare doar dacă ce-a tăiești tuti, da? Că da, la da, mă. Ia, iar a problem. Ехла канон პროექტის მომზადების ისტორიას ძალიან დიდი ისტორია აქვს ამ კანონ პროექტის ფაქტობრივად რაც დამოუკიდებლობა მოიპოვეთ მის შემდეგ ამის შესახება საუბარი განსაკუთრებით კონსტიტუციის მიღების შემდეგ მაგრამ მისი აქტუალიზაცია მოხდა მას შემდეგ რაც საქართველოსში მუშაობა დაიწყო ოქსფამმა და ოქსფამის ხელმძღვანელი მე ვთხოვე ქალბატონი ქეთი ოქსფამი ახლა არ მოღვაწეობს საქართველოსში ქალბატონი ქეთი გეთიაშვილი აქ არის რომელიც წლების განმავლობაში ოქსფამის შემოსვლიდან ოქსფამის პროექტის დახურვამდე ხელმძღვანელობდა ამ ორგანიზაციას და ამ ოქსფამის ფარგლებში ფაქტობრივად ნოლიდან დაიწყო საქმიანობა ჯერ ერთი სასურსათო უსაფრთხოების იდეის საჭიროების ტერმინოლოგიის საკანონმდებლო საჭიროების და ასე შემდეგ ამ ცნობიერების დონის ამაღლების თაობას შემდეგ მომზადდა სერიოზული დიაგნოსტიკური მოხსენება სასურსათო უსაფრთხოების შესახებ საქართველოში. საკითხის მომზადების დროს თუ კი ვინმე დაკავშირებული არის ოდ და ვაინც ყველა კუთხის სასურსათო უსაფრთხოებასთან, მე დავიწყებ ისეთი კუთხიდან ნუტრიციით, კვების პრობლემებით, კალორიულობის თემებით, სანიტარულ ჰიგიენური ნორმებით, მე დამთავრებული აგრარული კუთხით, მისი ყველა იყო ჩართული. და ამის შესახებ პირველ ალბათ რამოდენიმე წუთიან სიტყვას თუ მიცეთ აქ არის ინსტიტუტის დირექტორი, ცნობილი პროფესორი ბატონი ქურიძე ჩვენთან ერთად ესწრება და ბოლოს ყველაფერი ეს არსებობდა, მაგრამ მისი მიღება არ ხდებოდა და ვერ მოხდა საქართველოში. და ამ პერიოდში ვშოთ ზვია ტომარაძე და მისი ჯგუფი აღმოჩნდა, რომელმაც თქვა, მოდი ეს საკითხი გავააქტიუროთ, იმიტომ რომ ჩვენ მივედით პარტიულ დეპუტატებო იმ დასვრამდე, რომ ამ საკითხის მიღება თუ არა ძალიან მონდომებულ ადამიანთა ჯგუფს და თუ არა პარლამენტში აღმასრულებელ ხელისუფლებას, ეს თქვენ იქნებით, მე ვიქნები, სხვა იქნება, ყოველთვის გაუჭირდება. რატომ? იმიტომ რომ სასურსათო უსაფრთხოების მდგომარეობა დღეს არის დაახლოებით ასეთი, რომ წარმოიდგინოთ დაშლილი ავტომობილების ნაწილები ბაზარი. არ არის ავტომობილი და ყველას აქვს მისი სექცია, ზოგი ყიდის დაუშვათ საბურავებს, ზოგი აკუმულატორებს და ასე შემდეგ. მანქანა არ გამოდის. დღეს ასეთი სიტუაცია გვაქვს ჩვენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში და ეს არის პიროვნული საკითხი. ეს არის დაკავშირებული ისეთ საკითხთან, როგორიც არის კონსტიტუცია. მე მინდა ძალიან მიაქციოთ ამას ყურადღება. ჩვენ კონსტიტუცია 95 წელს როდესაც მივიღეთ ნახევრად საპრეზიდენტო და ასე შემდეგ. შემდეგ მოხდა ტრანსფორმაცია მისი და დღეს მივიღეთ კონსტიტუციას თავრობა, თუმცა თავრობის შემადგენლობაში თავრობის მეთაური არ არის, არის თანასწორთა შორის კოორდინატორი, თანასწორთა შორის გამორჩეული, მაგრამ ის არ არის ის მთავრობა, როდესაც მთავრობა არის ხელმძღვანელი სამინისტროების. ის სამინისტროების სექტორალური დამოუკიდებლობა ჩვენი კონსტიტუციით არის კვლავ დარჩენილი. და თქვენ თუ მიაქცევთ ყურადღებას აღმასრულებელი ხელისუფლების სტრუქტურისა და წესის კანონში, მთავრობის მეთაურს აქვს მხოლოდ მაშინ ჩარევის უფლება, თუ ის არ არის დარეგულირებული დარგობრივი კანონმდებლობით. ამიტომ სისტემის შექმნა, ამ კონსტიტუციური
დაშლილი ნაწილების, ანუ სექტორალურად წარმოდგენილი სასურსათო უსაფრთხოების გაერთიანება, გართუ არა სპეციალური კანონის მიღებისა, სხვანაირად ან სპეციალური პროგრამის მიღებისა, სხვანაირად ეს შეუძლებელია. Მე ერთ რაიმეს ვიტყვი, ჩვენ არ ამ ჯგუფი ადამიანები, ვინც ამას ვიხილავდით, ყოველთვის გამოდიოდით იქედან, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ რაღაც ახალი ველოსიპედის გამომგონებლები. არ არსებობს ქვეყანა, არ არსებობს ქვეყანა, ნუ დაუსვათ ევროპაში, აზიაში, ცივილიზებულ ქვეყნებს შორის ჩვენ წარმოადგენაში, სადაც სასურსათო უსაფრთხოების შესახებ ამ პროგრამა არ კანონი არ არსებობდეს. ძალიან კარგი გამონაკლისი არის მარტო საქართველო. ჩვენ ეხლა რომ ეს ძალიან დიდი პრობლემა, მე მიმდინარე საკითხს ვიტყვი კიდევ ერთს. Სულ რაღაც რამოდენიმე წლის დღის წინ ბატონი გია ვოლსკი ამბობდა, რომ ჩვენ 80%, 60% ვართ ხორბლით დამოკიდებულია რომელიღაც ამ ქვეყნებს, რომელიც განსხვავს ჩვენ პოლიტიკურ მიმართულებას ამ ქვეყნებთან. სულ რამოდენიმე დღის წინ შეშფოთება გამოთქვა იმ სიტუაციაზე, რასაც სასურსათო ბაზრების ფასებთან დაკავშირებით საქართველოს პრემიერმა, სადაც ზოგიერთ საკითხი 100 და 150%-ის რენტაბელობით იყიდება პროდუქცია. რა საკითხებია ეს? შეიძლება თუ არა ეს გადაწყდეს ასე სუბიექტურად? ეს არის სასურსათო უსაფრთხოების საკითხები. სამწუხაროდ, სასურსათო უსაფრთხოებას ვისაც საბუროთ, ძირითადად უდგებით მას წარმოების თვალსაზრისით. ანუ რამდენი ვაწარმოოთ ხორბალი, რამდენი ვაწარმოოთ ჭარხალი, რამდენი ვაწარმოოთ რძის პროდუქტები და ასე შემდეგ. სასურსათო უსაფრთხოებას მისი იმ გაგებით, რომელსაც ფაო და მსოფლიო უდგება, ეს არის ძირითადად უნდა მიუდგეთ მომხმარებლის კუთხით. მომხმარებლის კუთხითა ეს პრობლემა. და ამიტომ გამოიყოფა იქ ოთხი საფეხურია: არსებობა, ხელმისაწვდომობა, მოხმარება, თვითონ უტილიზაცია და სტაბილურობა. საქართველოში და როდესაც ვლაპარაკობთ მაგათ არსებობაზე, რა თქმა უნდა აქ წარმოებაზეა საუბარი, რამდენს ვაწარმოებ. წარმოების ჩანაცვლება შეიძლება იმპორტით. კი ბატონო, საჭიროა კრიტიკულ სიტუაციაში შეიძლება შენ სურსათი კონდეს, მაგრამ ხელმისაწვდომი არ იყოს ადამიანებისათვის, აქ უკვე ჩაერთვა სოციალური საკითხები. შენ შეიძლება კონდეს პროდუქტი, ყველაფერი ნორმალურად კონდეს, მაგრამ მოხმარება არ კონდეს ნორმალური, არ კონდეს ცხელი წყალი და ადამიანები არ იცოდნენ წესი და სად და რითი იკვებება. ანუ ღებულობ ისეთ პრობლემებს. ჩვენთან ბევრი პრობლემები ბავშვთა სიკვდილიანობის იმასთან კი არა დაკავშირებული, პროდუქტი ჰქონდა თუ არა დედას. ამერ ბევრჯერ არ ქონდა ნუტრიციული ცოდნა. ამიტომ განათლების პრობლემაცა ეს. ჩვენ უდგებით, მივდივართ ისეთ საკითხთან, როგორიც არის სასურსათო უსაფრთხოების არასასურსათო კომპონენტები. ამიტომ არასასურსათო კომპონენტები, მე მაგალითად, როგორიცა სანიტარული კვანძები. ის რაც საქართველოში ხდება, როდესაც 40%-ზე მეც არ აქვს თბილი წყალი, ხოლო 50%-ზე მეტი ჩეჩმაში დადის, ეს არის მიბმული სასურსათო უსაფრთხოებას. ხოლო ეს რა საკითხებია? ეს არის ის საკითხები, რომელიც სოფლიო თქვა სასურსათო უსაფრთხოების პრობლემატიკა დაიწყო შიმშილის წინააღმდეგ ბრძოლით, მაგრამ შემდეგ მან მიიღო აი ასეთი დახვეწილი მდგომარეობა და მიუახლოვდა სასურსათო უსაფრთხოებას აი ყველა მისი ამ კომპონენტით ერთი და სასურსათო უსაფრთხოებას კვების უფლების, არამარტო უფლების, არამედ ხარისხის მიხედვით. ჩვენ გვაქვს კალორიულობის მიხედვით მიდგომა. ადამიანები რამდენ კალორიას იღებს? კი ბატონო, მაგრამ კალორიების გარდა მნიშვნელობა აქვს, რა ხარისხის პროდუქტს იღებს. ჩვენთან პროდუქტების მოხმარება არის 70%-მდე, რომელიც აბსოლუტურად სტრუქტურას მოხმარებისა აუარესებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რადგან ეს არის და მინდა გთხოვოთ და შენიშნები რაც წარმოდგენილია სამინისტროებიდან, მადლობა მათ ამ შენიშნებისათვის, ყველგან არის ერთი აღნიშნული, რომ ეს არის აუცილებლად მისაღები და საუბარი არის დეტალებზე, თუმცა იმ დეტალებთან დაკავშირებით ჩვენ კამარში თუ იქნება შემდეგ საშუალება მოგახსენებთ, მაგრამ და შემდეგ სამუშაო ვითარებაში მე მინდა ვთქვა, რომ საკანონმდებლო ჩვენი წარდგინება, თხოვნა მოიცავს კანონმდებლობით პრინციპების წარმოდგენას. თუ თქვენ კომიტეტები ჩათვლით და დაუჭერთ ხარს, რომ ეს კანონპროექტი არის მისაღები, ამის ბაზა შექმნილია, შემდეგ ბიურო თუ გადაწყვეტს, რომ კი უნდა იყოს, ალბათ კომიტეტმა უნდა შექმნას ეს კანონი და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი კომიტეტი
ერთის და მეორეც აგრარული და ეკონომიკური კომიტეტები გახდებიან ის ადამიანები, რომლებიც არ დაიშურებენ ამ საქმის გაკეთებისათვის დროს და ენერგიას და ჩვენ ყველანი აქ იმიტომ მოვედი და ჩვენ უფრო მეტი ვართ. Ეს არის სამეცნიერო საზოგადოება, ეს არის არასამთავრობოების 36-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია, ვინც კი მუშაობს ამ პროფილით, აკადემიური წრეები, პედაგოგიური და ასე შემდეგ, მზად ვართ მივიღოთ ამაში მონაწილეობა და შექმნას ეს ერთი კარგი საქმე. დიდი მადლობა. ირიქი, დიდი მადლობა, ბატონო მიხეილ. ამ საკითხს დავრძანდეთ, როდესაც კითხვები თუ გაქვთ პირველ რიგში. კითხვები არ გვაქვს, ხოლმე დავრძანეთ ამასთან დაკავშირებით. Მოგახსენებთ კომიტეტის პოზიციას, რომ საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრულია სასურსათო უსაფრთხოების უზრუნველყოფის სფეროში ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის რეგულირება. წარმოდგენილი კანონპროექტით მუნიციპალიტეტების ჩართულობა და მათი კომპეტენციის ნაწილი საკმაოდ ზოგადია საჭიროებს დამატებით მსჯელობას. შესაბამისად, სასურსათო უსაფრთხოების თემის კომპლექსურობის გათვალისწინებით საჭიროებს სიღრმისეულ შესწავლას უწყებათა შორის ფორმატში და ერთიანი მიდგომის ჩამოყალიბებას. Ამასთან კანონპროექტის მიზნები და მისი მიღების ფინანსურ დასაბუთებასთან დაკავშირებული საკითხები მოითხოვს მულტისექტორულ განხილვას, რაც არ არის წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადებით. Ამასთან საკანონმდებლო წინადადებით წარმოდგენილი კანონპროექტი საჭიროებს შინაარსობრივ დაზუსტებას და იურიდიული ტექნიკის თვალსაზრისით გადამუშავებას. შესაბამისად, ის სრულყოფილად ვერ ასახავს სფეროში არსებულ გამოწვევებს და არ ითვალისწინებს პრობლემური საკითხების გადაჭრის კონკრეტულ მექანიზმებს. Კომიტეტს წარედგინა ასევე საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს, საქართველოს ფინანსთა სამინისტროს, საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს და ეროვნული უსაფრთხოების სამსახურის აპარატის პოზიციები, რომლის თანახმად საკანონმდებლო წინადადება მიზანს შეუწყვეტ იქნა მიჩნეული. შესაბამისად, თარობის დასკვნას ვერ ყოფითი ამ საკითხთან დაკავშირებით. Აღნიშნულის გათვალისწინებით საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 105 მუხლის მე-6 პუნქტის შესაბამისად კომიტეტმა წარმოადგენა საკანონმდებლო წინადადება ცნო უარყოფილად. ეს არის რაც პოზიცია გვაქვს ამასთან დაკავშირებით კომიტეტს გათვალისწინებით ყველა უწყებებთან კოორდინაციით და ჩამოთვლილი არის ყველა შესაბამისი მიზეზი ამისი. კენჭის ხაზი ამას უკვე ბოლოში დავაყენებთ და შესაბამისად ეს არის ამასთან დაკავშირებით რაც პოზიცია აქვს კომიტეტს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმ შრომისთვის, რაც გაწია და საკითხი მნიშვნელოვანია. დიახ. მოგესალმებით. მე მინდა შეგახსენოთ პრეცედენტი, რომელიც მოხდა იურიდიულ საკითხთა კომიტეტში რამოდენიმე წლის წინ, როდესაც მოქალაქეობის საკითხთა თემაზე შეიქმნა ჯგუფი, რომლის წევრი მეც გახდით და მაშინ მივიღეთ ის დოკუმენტი სამინისტროებთან ერთად, რომელი დოკუმენტითაც იხეირა ჩვენმა ემიგრანტებმაც, ქვეყანამაც და ზოგადად მოწესრიგდა მრავალი საკითხი. ჩვენ არ ვამბობთ, რომ დაუშვათ ეს წარმოდგენილი დოკუმენტი, რაზეც შენიშნები თქვენ ახლა ბრძანეთ სამინისტროებიდან, იყო შენიშნები, რომ ზუსტად ამ ფორმულირებით ვითხოვთ ამის მიღებას. ხომ არ ჯობდა, ვინაიდან საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, სასურსათო უსაფრთხოების თემას გულისხმობ, ხომ არ ჯობდა შეგვექმნა რაიმე სამუშაო ჯგუფი თქვენ კომიტეტთან არსებული, სადაც ჩაერთვებოდნენ ეს იგივე სამინისტროები, ვისი დასკვნების თქვენ ახლა ჩაიკითხეთ და ვიმუშავებდით ამ საკითხზე. თუ კომიტეტს დაუშვათ მიაჩნია, რომ ზოგადად სასურსათო უსაფრთხოების თემა არ არის მნიშვნელოვანი და საერთოდ პრინციპს არ იზიარებს, რომ ეს საკითხი არის მისაღები. აი ეს მაინტერესებდა თქვენგან. გავიქ. მადლობა. პრინციპში საკითხი მნიშვნელოვანია, სასაღაჩებელია და გიფიქსიროთ ამასთან დაკავშირებით, თუმცა რა ფორმით გავაგრძელოთ ამაზე შეხება და რა ფორმით შეიძლება რომ გაგრძელდეს მუშაობა, მაგას ალბათ მოგვიანებით შეგეხმიანებით და გეტყვით ამასთან დაკავშირებით, რამდენად სამუშაო ჯგუფი ჯობია შეიქმნას თუ რა უნდა გაკეთდეს ამასთან დაკავშირებით. ამ ეტაპზე პოზიციას ვერ გეტყვით გარდა იმისა, რაც იმაზე ვიმშილოთ, რაც წარმოდგენილი იყო და შესაბამისად ამაზე მშილობის პოზიცია კონსულტაციებით დარობასთან და ჩვენი შიგნით მშილობის შედეგად ეს არის პოზიცია, რაც წარმოადგენთ. რაც შეეხება შემდეგ როგორ გავაგრძელოთ, მაგასთან აუცილებლად გაცნობთ. რა თქმა უნდა, გიფიქსირებთ იმას, რომ საკითხი მნიშვნელოვანია და საჭიროებს სხრმისეულ შესწავლას, იმიტომაც იყო აღნიშნული პოზიციაში აგრეთვე. დიდი მადლობა. გადავიდეთ დღეს ესე იგი გათვალისწინებულ ბოლო საკითხზე. მოგეხსენებათ, რომ დიახ. მოგესალმებით. მე ვარ სახალხო მოძრაობა საქართველოს აგრარული აღორძინების თავმჯდომარე.
Batoni Mihaeli, ჩვენი სახალხო მოძრაობის ერთ-ერთი დამფუძნებელი და მისი აქტიური წევრია. Და ჩვენ ამ კანონმდებლობის გარშემო ჩვენ სიმჯელეთ, ჩვენ წარვადგენთ ეს სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემიაში განსახილველად. Გასული წლის სექტემბერში, 20 სექტემბერს აკადემიაში შედგა აკადემიის სამეცნიერო საბჭოზე და იქ მოწვეული იყვნენ ამ დარგის წარმომადგენლები, სპეციალისტები, ძირითადად მეცნიერები, ექსპერტები, იმჟელეს ამ კანონმდებლობის ირგვლივ და მათ აქვთ გააკეთეს დასკვნა, რომ ეს საჭიროებს და რეკომენდაციას უწევს პარლამენტში. Მე მაქვს ამონაწერი, რომელსაც მე თქვენ გადმოგცემთ, რადგანაც შეზღუდული ვართ საუბრით, მე ამით შემოვიფარგლები. Da, ჩვენ თუ რამე კომისია შედგება, ჩვენ აუცილებლად აქტიურ მონაწილეობას მივიღებთ, რადგანაც ჩვენი სახალხო მოძრაობის ძირითადი მიზანია ჩვენი ქვეყნის სასურათო უსაფრთხოების დაცვა და უზრუნველყოფა და მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა, რის პოტენციალი საქართველოში გვაქვს. მადლობა. Კი ბატონო, ქალბატონი, რაც აგრძანდება შესაბამისად ინჟინერებთან ამ საკითხთა დაკავშირებით, როგორ უნდა გავაგრძელოთ პროცესი, მოგესალმებით, რომ აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე აგრძანდება. Ნახავთ, როგორ შეიძლება პროცესი გაგრძელება და შესაბამისად დიახ, რა თქმა უნდა ბატონო, და ამით რომ დავასრულოთ, თუ შეიძლება კომენტარები ამ საკითხზე. ხო, მე მინდა მოგახსენოთ, მადლობა იმისათვის, რომ განვიხილეთ ეს საკითხი. მინდა თქვა, რომ კომიტეტის გადაწყვეტილებით მოხიბლული არ ვარ, რა თქმა უნდა. მივდივარ, მაგრამ ძალიან გაბრაზებული, მაგრამ გამორეტებული არა. ხო და შემდეგ თანამშრომლების სურვილით, თუმცა ის რომ კომიტეტს 12-მა თუ 7-მა სახელმწიფო უწყებამ გამოუგზავნა დასკვნა და საქართველოში არ არსებობს ერთი უწყება ან ერთი რგოლი, რომ ამ საკითხზე გააკეთოს ერთი ცენტრალიზებული დასკვნა, მიანიშნებს იმაზე, რომ სასურსათო უსაფრთხოების საკითხი სექტორალურადა დანაწირებული და მასში გამჭოლი ერთიანი კოორდინაცია არ არსებობს. დიდი მადლობა. Მადლობთ. პრინციპში ამაზე ვერ დაგეთახვით, თვითონ მოგახსენეთ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით პრინციპში პოზიციები წარმოადგენენ ერთიან პოლიტიკასთან წინააღმდეგობაში მოდის, თუმცა კიდევ ერთხელ აფიქსირებ, რომ შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ ამ საკითხზე მსჯელობა. ქალბატონ ნინოსთანაც გავიდეთ კონსულტაციებზე და შესაბამისად ჩამოყალიბეთ. შემდეგი საკითხი დღის წესრიგით გათვალისწინებული გახლავთ. ჩვენ კომიტეტის 2023 წლის ამოქმედო გეგმის განხილვა, მინდა მადლობა გადაუხადო, რა თქმა უნდა, EA Facilities იმისთვის, რომ საკმაოდ აქტიურად გვიდგას გვერდში ამ საკითხის შემუშავებაში. მოგეხსენებათ, რომ ცოტა ხნის წინ გქონდა გასულითი სამუშაო შეხვედრა. ბატონი ბექარძანდებოდა, ქალბატონი ხათუნა ბრძანდებოდა, ჩვენ კომიტეტის წევრები, რა თქმა უნდა, ყველა აქტიურად იყო ჩართული. ბატონი გელა, ქალბატონი ეკა და რა ვიცი, ბევრი კომიტეტის წევრი, ძირითადი შემადგენლობა აქტიურად ერთად შევადგენთ, უბრალოდ წლის სამუშაო გეგმა და შესაბამისად წარმოდგენილი არის, რომელზეც მინდა გთხოვოთ, რომ კომიტეტმა დაამტკიცოთ და ერთობლივად უყაროთ კენჭი. გადავიდეთ, თუ რამე კითხვები არ გვაქვს, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით კომიტეტის წევრებს. თქვენი საკითხები, რაც იყო, რომ დამატებით გინოდათ მოხსენებლად, ყველა გათვალისწინებული არის. კი, კი, მაგრამ ერთხელაც დავაზუსტებ, ის დისტანციური დასაქმების საკითხიც, როგორც ხვდებით, დარჩენილი არის და თემატური მოგლევის სექციაში რა ხდება იქ, რაც განვიხილეთ, არ შეცვლილა. თუ შეცვლილა რამე? შეცვლილა არაფერი, იმასთან დაკავშირებით, დამატებითა თუ გვინდა რომ დავამატოთ მაგაზე, როგორც თქვით, შეგვიძლია რომ მაგაზეც ასე, თუმცა ის საკითხი გავიაროთ ცალკე და მე შევიტანოთ ცვლილება გეგმაში, მაგას თავაზობთ. კი ბატონო. კი ბატონო. დიდი მადლობა, ქალბატონო, ეკა გთხოვთ დაიკავოთ ადგილი, რომ კენჭი საყველ საკითხ კენჭის ხრაზე პროცედურაზე გადავიდეთ. წარმოდგენილი
Calbatonul e ca tot, ca aici sclaze gada de ur, tu vale ca ghișot, vii rovas gazlet, țarmat gel, drise se ghispiru, el s-a ghitit gahla, calta economicul gazlet, vii s-a ghitit pe concepția, da, im dat pitro. Tamate viti, constatație biari, concretul s-a ghitit dacă o șire viti, hari da ugiro, tam s-a ghitit, stabe ore, pe plenarul stomaze, gata, n-am de ghe. Isaki, prins vorbim. Șeleba am tăcut când a căzut rebita, nu concepția s-a dat rebita, me anu am formulat rebita, am dat cămit. Tăs șevic a avut imitorul zălian acti urată ușoară tui gavi, chartuli am concepții și mușabis procesic. Ola Isaki, tchi. Șeitan xme bulia cât eriliar, rogut scuas scuas hajar uțcă bepta nasebe. Opoziției acti uri chartulo biti cu escola periga că te bulide saer tășuri să organizație bi sau că te so practicis catualist nebit. Amitom dat cămas რა შეეხება მე დათქმის გარეშე უჭერ მხარს ამ კონცეფციას. ეს პოზიცია კომიტეტი ასე წარმოადგენს. Да, я уже фиксирую მე ჩემ პოზიციას, უბრალოდ რომ იყოს იგივე ფორმულირებასთან დაკავშირებით შეიძლება რაღაცა გარკვეული დათქმები კონდეს, მაგრამ არა საკითხის თვითონ არსის შეთანხმების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანია ვმუშაობთ ამ ეკონომიკურ კონცეფციაზე და სტრუქტურულად დაწროლებით განვიხილოთ ყველა დეტალი, ყველა ის შესაძლებლობა, რაც ხელშეუწყობს ქალთა ეკონომიკურ გაძლიერებას, რომელიც არა მარტო ქალებისათვის, არამედ მთლიანად ქვეყნისათვის არის ძალიან დადებითი და მთელი საზოგადოებისათვის ძალიან ბევრი სიკეთის მომტანი. ზუსტად ასე უყურებთ ამ საკითხთან კონკრეტულად დაკავშირებით წარმომადგენელთან კონსულტაციები ქონდა ქალბატონო ეკა და ასე შევთანხმდით და შესაბამისად ასე გამოგვაქვს ზუსტად კომიტეტის კენჩსაყრელ პროცესიც. ვინ არის მომხრე რომ ამდათქვით უყაროთ კენჩი? ხოთხარ დაუჭიროთ, დიდი მადლობა. Dristes legit gatolis rebuli, meore sakit higahlaut, natomisa de gazi și scos, ca toți care sunt de șeta și stau baze, mesai mos venit, uitați un hrib, hai da ucero, tam ca un proiect, kmadlot, mesai mos sakit higahlaut, kaif tablius, da, finanța ministrul Smir, Krelșe Kruleba, atomis municipalul infrastructuris, mehute pazi și ta hrib, uitați un hrib, hai da ucero, tam ca un proiect, Didi Maloba, მეოთხე საკითხი გახლავთ წყალმომხმარებელთა ორგანიზაციების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე, ვინ არის მომხრე მხარი დაუჭიროთ. გმადლობთ. მეხუთე საკითხი სასურსათო უსაფრთხოების უზრუნყოფის შესახებ საქართველოს კანონის პროექტთან დაკავშირებით წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება ამ საკითხთან დაკავშირებით პოზიცია გაჟღერებული იყო და შესაბამისად კომიტეტის poziția uarcopiti am să cită dacă șerut cu laiva argumente bis gatualisire bit romeli țar mod genele cu tumsa tamate bit ca vat din o stare tot gau că tot coordinația s-a vor șerut am să cită dacă șerut bit rogau că zelul ce lova cu olșat cu șam etapze harta cerele ar are comite sfere să ris se comitația vinda vin cer scar sau ca un proiect tu jos ha ce să ara tat cuitara Tascunar, ți-ar modgări, lor copit. Ara, canul prosacam de lui inițiativa sucră. Da, și să vă misat, meicul se sa chit hicahlat, comitetul s-a urietat sus de summit, li s-a mâncat de o gegma, vinul cer schar, s-a amizgan hilos, am vrut cu profesorul s-a mâncat de o gegma, s-a tidim aloba, s-a chit hicahilul, am intristese gigatorii se ur, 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 s-a chit hicahilul, am intristese gigatorii se ur,